მოგესალმებით მეგობრებო, ჩემი სახელია ლევან ლორთქიფანიძე. მე აქ მოვედი იმისთვის რომ გითხრათ რატომ ვუჭერ ხარს ანა დოლიძეს. უპირველეს ყოვლისა, ანა დოლიძის ხარდაჭერის იმპულსს მე მისი ბიოგრაფია მაძლევს. გადახედეთ მის განვლილ გზას, როდესაც ქვეყანას ყველაზე მეტად უჭირდა. როდესაც ავტორიტარიზმი თავის ყველაზე სუსხიან ფაზაში იყო შესული, როდესაც ირგვლიანი საქმე ნერვებს უშლიდა საქართველოს ხელისუფლებას და უნდათ რომ იეჭქმალათ ეს საკითხი, ანა დოლიძე იდგა თბილისის ქუჩებში, ხანდახან იდგა სრულიად მარტო ან რამდენიმე ადამიანთან ერთად და იბრძოდა იმისთვის, რომ ამ ქვეყანაში დაეცვა ახალგაზრდების სიცოცხლე. შეუძლებელია რომ ეს არ გავიხსენოთ და შეუძლებელია რომ ეს დავივიწყოთ. ანა დოლიძე მისი ბიოგრაფიიდან ჩვენს ხარდაჭერას იმსახურებს იმისთვისაც, რომ იგი ჩამოყალიბდა მაღალი რანგის პროფესიონალად. მან მიიღო განათლება მსოფლიოს წამყვან უნივერსიტეტებში და ეს განათლება თავისთვის კი არ შეინახა. ჩამოვიდა და დღეს აქ ასწავლის სტუდენტებს და არის ერთ-ერთი თითით საჩვენებელი პროფესორი, რომელიც სამართლის ყველაზე ჯანსაღ პრინციპებს, სამართლის ყველაზე ძნელად მოსაპოვებელ და საბრძოლო პრინციპებს აცნობს ხოლმე თავის სტუდენტებს და ანას გაზრდილი იურისტები არ არიან ისეთი იურისტები, რომლებმაც წალეკეს მთელი საქართველო, რომლებიც ყველა გადაწყვეტილებას აწერენ ხელს და ყველაფრის ეშინიათ. ასეთები არ არიან მისი სტუდენტი იურისტები. ანა იმსახურებს ხარდაჭერას იმისთვის, რომ მან მოგცა საჯარო მოხელის მაგალითი. როგორი უნდა იყოს საჯარო მოხელი? საჯარო მოხელი უპირველეს ყოვლისა უნდა იყოს თავისუფალი. არ უნდა ეშინოდეს პარლამენტის თავმჯდომარეების, რომელსაც ისედაც ეშინიათ ყველაფრის. არ უნდა ეშინოდეს ზემოდან ზეწოლის. მას უნდა ეშინოდეს მხოლოდ კანონის, უნდა იყოს მისი ერთგული, მისი დამცველი. და როდესაც ანა იყო არა მხოლოდ საჯარო მოხელი, არამედ მინისტრის მოადგილე, პრეზიდენტის საპარლამენტო მდივანი, სწორედ ასეთ მაგალითს აძლევდა თავის თანამშრომლებს და იმ ადამიანებს, რომლებიც მას ექვემდებარებოდნენ და მასთან ერთად მუშაობდნენ. ბიოგრაფიის გარდა, მეგობრებო, ანა იმსახურებს პატივისცემას, რადგან მას აქვს რამდენიმე უმნიშვნელოვანესი ინიციატივა, პოლიტიკური ინიციატივა, რომელიც უნდა განხორციელდეს ჩვენს ქვეყანაში. აი აქ დათო ტურაშვილმა იწუწუნა თავის ნათესავებზე და მინდა გამოვეხმაურო. ბატონო დათო, თქვენი ნათესავები ზარმაცები არ არიან. ბატონო დათო, თქვენი ნათესავები ცუდი ხალხი არ არიან. უბრალოდ მათ არ აქვს შრომის შესაძლებლობა. საქართველო არის ქვეყანა, რომლის ეკონომიკაც დგას მხოლოდ ტურიზმზე, მევახშეობაზე, კაზინოებზე და მსგავს არასერიოზულ დარგებზე ეკონომიკისა. ჩვენ გვჭირდება წარმოება, ჩვენ გვჭირდება ინდუსტრია და ანას კლიპშიც ნახეთ თქვენ, პროგრამაშიც დაიკითხავთ, რომ იგი არის ინდუსტრიის მხარდამჭერი, მისი შექმნის მხარდამჭერი და სადაც არის ინდუსტრია, იქ არის სამუშაო ადგილები და ამდენი ნათესავებს აღარ დააწევათ ისერზე ჩვენს მომხსენებლებს. ანა არის თანასწორობის იდეალების მომხრე. ამ საუკუნეში მე ჩემი პროფესიონალური თვალსაზრისით მინდა გითხრათ, პოლიტიკის მთავარი საკითხი იქნება სუფთა ჰაერზე და სუფთა წყალზე ხელმისაწვდომობის საკითხი. და დღეს საქართველოში ძალიან ბევრ ადამიანს რეგიონებში არ აქვს სუფთა წყალზე ხელმისაწვდომობა და დიდუბედაში სადაც ჩუღურეთში ჩვენ ვიცით რომ ადამიანებს არ აქვთ ხელმისაწვდომობა სუფთა ჰაერზე. გაიარეთ წერეთლის გამზირზე, გაიარეთ ოკრიბასთან, გაიარეთ დაშლილებთან, გაიარეთ ელიავას ბაზრობაზე, გაიარეთ აი აქ მიმდებარე ტერიტორიაზე. ჰაერი ძალიან დაბინძურებულია. ბრძოლა საჭირო იმისთვის, რომ წყალი, სუფთა ჰაერი იყოს არა პრივილეგია, არამედ იყოს ყველასთვის ხელმისაწვდომი. აი აქ გავა მალე დემოკრატიის ხაზი და იქ დაგვხვდება ჩვენ ანა დოლიძე. და რაც მთავარია, მე ვახსენე რომ ანა პროფესორია.
მე ვიცი რომ ანა შტაბში რამდენიმე ჩემი სტუდენტით საქმე აქვს. მე ვიცი რომ ანას აქ ყოველდღიური შეხება სტუდენტებთან, უმაღლესი განათლების წარმომადგენლებთან. ანამ გადასარევად იცის, რომ დღეს ჩვენს განათლების სისტემას ჭირდება ხარისხის უზრუნველყოფის სერიოზული და ევროპული სისტემები. ანამ გადასარევად იცის, რომ დღეს უმაღლესი განათლება არ არის ყველასთვის ხელმისაწვდომი. ანამ ძალიან კარგად იცის, რომ დღეს უმაღლეს განათლებას აკლია დაფინანსება სახელმწიფოს მხრიდან და მე დარწმუნებული ვარ, როდესაც ის იქნება საქართველოს პარლამენტში, როდესაც იქნება საქართველოს ბიუჯეტის განხილვა, ანა იდგება განათლების ხარისხის და განათლების ხელმისაწვდომობის პრობლემის სადარაჯოზე და დაიცავს ჩვენი განათლების უფლებას, ხარისხიანი და ხელმისაწვდომი განათლების უფლებას. და ბოლოს მე მინდა ვთქვა, რომ ჩვენს ქვეყანაში არიან პარტიები, რომელიც იცავენ 1 მილიარდელის ინტერესებს. არიან პარტიები, რომლებიც იცავენ რამდენიმე მილიონერის ინტერესებს. არის პარტიები, რომლებიც იცავენ რეტროგრადების ინტერესებს, რუსეთის ინტერესებს და ასე შემდეგ. მაგრამ ჩვენს პოლიტიკაში არ არიან ადამიანები, რომლებიც დაიცავენ თქვათ გია ფერაძის პერსონაჟის ინტერესებს. არასერიოზულ კაცს რო უწოდებს რეჟისორი, აი იმის ინტერესებს. არ არიან ადამიანები, რომლებიც დაიცავენ თქვათ ბიძინა თაბაგარის ინტერესებს ცხელი ძაღლიდან. არ არიან ადამიანები, რომლებიც დაიცავენ თქვათ ფორესტ გამპის ნაირ ვეტერანებს. მაგრამ დიდუბეში და ჩუღურეთში, ჩვენს ბიულეტენში არის 61 ნომერი. ადამიანი, რომელიც დაიცავს უბრალო ადამიანებს, რიგით მოქალაქეებს და შეეცდება, რომ ისინი გახადოს პოლიტიკის მონაწილე და არა პოლიტიკის რაღაც მასალა, რომელსაც გვიყენებენ ესე უგვადოდ. ანა, უნდა გაიმარჯვო. სხვა გამოსავალი არ აქვს. და გაფრთხილება დიდუბესა და ჩუღურეთელებს. როდესაც კანდიდატი აგებს ხოლმე ის მიდის შემდეგ კომპრომისებს. ასე რომ არ ვაიცნო და ანა რო წავიდეს და ვივცეთ შესაძლებლობა რომ ბოლომდე იწევს. ეხლა ბურთი და მოედანი არის დიდუბელების, ჩუღურეთელების, ივერტუპრელების და სვანეთუპრელების და სხვების და სხვების